გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით ახალ ეპიზოდში, სადაც ავაშენებ თქვენ კომენტარებს. Კიდევ ერთხელ ბევრს არ ვილაპარაკებთ, უბრალოდ გითხრათ და ლაიქოთ ვიდეო და კომენტარებში დამიწეროთ რა ავაშენო შემდეგში და დავიწყოთ პირველით. ძალიან ბევრმა მითხრა, რომ ნიკათიანჯის ლოგო ააშენეო და მაგით დავიწყებ, მოდი, ნუ ეკრანზე სამი კომენტარი შანს, მაგრამ მეტი ვერ ვიპოვე. ბევრი კომენტარები იყო და ეს სამი ამოვიღე, კაროჩე და დავიწყოთ აშენება, ხო, ამას ვაშენებდი 1 საათი, საათ ნახევარი, 2 საათამდე სადღაც ეგრე და მაგიტო მთლიანად ერთი მაგის ტაიმლაპსი რომ ჩავესვა, მთლიანი ვიდეო ეგ იქნებოდა მარტო, ასე რომ დაწვრილი მაგ ნაწილ-ნაწილებად და ნაწილ-ნაწილს შეხედავს, როგორ გაიზარდა. ეგ არის და ეგ ისიამოვნეთ და დაგიბრუნდებით მე შემდეგ ფარმზე. მაქამდე cue the music man. Yes. Წერის პროცესია საკაი. არაპირდაპირით ეს ქეჩი ვერსი ქეჩი ვერ ნახე ჩემ გვერდში შეხურებას მირჩევნი ავიღო თვალი თვარკისენში შენი თამბობ რომ მე ჩემი გამა გაყობ ერთი ქრომოსომაც არ გაჭიბით გოგის ორი გამი დამათე მოგებულ ქეს მე ვერავინ ნახეს ვაგებ ნახეს ნახე მოგებულს მე ვახევ სახეს მისთვის გავხეს ვასაფლავებ რამდენიმე თეს შეკის ფერს დიმე ლუციფერს ვიდის მე ხაზიათებს ვიდი აგრესიულ ფილინგს ვიდი გრიჯავს გრიჯავ შენერს გრიჯავ ვიცავ ბადიეში ვერ დაგიცავ ნუ მე ხუმარები ზამას კვები მისამართი ჩამიგდე და დაგარგები აგმინდან ვე დაგდებს მასკის უკან აგლი ფეის გადევს თურმე არ ვევასები მე მასებს ნეგატიურად მაფასებს ვირთხებს გიდგავთ კატებს რაც მე მატებს გავარ ტყიდის რომელიც ვერ აფერს მაკლებს კერანაშებს ზე მე ვანძა დანახვისას ვიჩითები ნინძა ვანთებ ხანძას ვიგებ ყველა ნიძლავს ყველა ღამე მღვიძავს მანი გუშინ ღამით გავჩი თენტრის მანი ფლეის ლოგოს გადავიცვა ვივლიდანი დროში მოგზაური გეჩითები თავიდან სულ მაგალიც ვიღებ კარგიდან შეცდომების გასწორების შანსი შეცდომამე ტორტან ჯავი ვიქრე ხო და არ გადავიფიქრე სანდრები ხო მე ჩაგიქრე სურვილი არ ჩაგაფიქრე აგიური სექსი მაგ მე შენთვისა გაბახებ და მე რევქრები ნაშებს მე არ ვეფერები მიყვარს წითელი ფერები ჩახერისა საჯივრები ინდიკატორზე ჯორი აჯორი გავხით ორი აძორი წითლით დაგიღვიძებო მანენე ლაგაგი შვებ დაღმა არ ნახო შემ დაღმა მან არ იცის დაღმა ნების მიერ რაშას დავიმონებ ორივე მხარზე ეშმაკით ვარ ვიდო მე არ ვიგონებ შენ უნ გამიგონებ თორე შენც გიმონებ რაღამე აგამონახე ჩემ სოთახში რამე სახეს იბნელეში ვერაფერი ნახე დაკალისა ხელი დაგიძახე არ მღავს და სიმარა დავდე ჰაი კლასი ბომჟო ტვინში გაგდირკა ჩემმა გლოკმა გაგდირკა თუ მაის უნ თქოსო ჰაერი ჩაის უნ თქოსო ფარებს გინდებ ხოვან სიგნალს YouTube-ზე რო გიდებ ნაშებ ჩემს ასპირში ნუ ჩაიდებ ფოგინში მე არ მაგრიდი პირველი მე ვიხდი მერე აღარ ვიცდი უმალ უკვე შეხდი თილად ვიჯო ბევრი თრეფია არ გეგონო ზამბის ბოლო ჰეფია ეგ არის და ეგ ჩვენი ნიკათიემჯის ლოგოს ბილზე და გადავიდეთ მიკრო საჭმლის ფერმაზე, რომელიც ესეთია, როგორც უყურებთ. დავიწყოთ, მოდი, ეს ძალიან მარტივი რაღაცა არის, გჭირდება სულ რაღაც 8 ცალი ბლოკი, ერთი დისპენსერი, დისპენსერში უნდა ჩადო წყალი, ანუ იმაში ვედროში, ესე ვთქვათ. და ერთი ღილაკი უნდა მიარტყათ, რომ წყალი გამოვიდეს და აიღოს დისპენსერმა. მეტი არაფერი არ არის დალშე თქვენ შეხედავთ, ანუ ჰოპერის თავზე დაყრით, ჩააგდეთ რამენაირად ცხოველებს, როცა ჭამა მოგინდებათ მაგათი, ღილაკს მიაჭერთ, ზევით ამოვლენ, ზევით აჭმევთ, გამრავლებთ, მერე ღილაკს მიაჭერთ, ჩაუშვებთ ქვით და რო გაიზრებიან მიარტყავთ ხმალს და მოკლებიან და ჩაიყრება ჩესჩი თავისით. ეგ არის და ეგ. Now let's get it.
ეგ არის და ეგ მიკროფერმებისთვის და გადავიდეთ ყველაზე მოთხოვნად რაღაცაზე, რას დამიწერეთ წინა კომენტარში. რკინის ფერმა. რკინის ფერმას გავაკეთებთ შემდეგნაირად. ანუ მივყვები ჯერ ქვევიდან ზევით, დავაცდი მთლიან ტაიმლაპს გაიაროს და შემდეგ გაჩვენებთ მოკლედ კონკრეტულად რაც სპავნავს იმ იმეებს, რა შეიძლება ქვია, გოლემებს. ცალკე ავაშენებ კიდე და გავევლით დეტალურად. მაგამდე რა, თუ მიყვებით ტაიმლაპს მიყვებით, თუ არა და მე ბოლოს მაინც გაჩვენებთ როგორ და რა უნდა გააკეთოთ. აბა ჩაო. What you need when I summer spring and fall, no need to resist, baby girl give me your car. I got what you need when I summer spring and fall, no need to resist, baby girl give me your car. I got what you need when I summer spring and fall, no need to resist, baby girl give me your car. I got what you need when I summer spring and fall, no need to resist, baby girl give me your car. Mic check, 1, 2, 1, 2. I represent, this is what I do. To any beat, any way, I'ma give it to you. Best beware, open your ears to the truth as I push my rhymes through the microphone, boo, boo. I do what I want to, what the hell you gonna do? I'm the man, I list the plan, fool. Any verse that I kick is for your mind, fool. I'm a pimp, so I be up in your mind frame. Don't be a lame or a trick up in this rap game. What's the use of the fame when you ain't paid? I go back to a ticket when I got made. Got paid, got laid for the rhymes I lay. On the regular, I flow spectacular, original. My dope is natural, straight out the underground. Yeah, I'ma give it to ya. I got what you need when I summer, spring and fall. No need to resist, baby girl, give me your car. I got what you need when I summer, spring and fall. No need to resist, baby girl, give me your car. Everybody know who the lion be. When I'm in the zone, all them suckers flee from the microphone, cause they can't mess with me. Go and tell your homeboys I'm the blessed king of the jungle. Player, I'm obsessed with this. Gotta hustle. Player, I'm the next best thing. This is part of me, so pardon me, cause I'm sick with it. I'm a carbon print of a true MC, so hit the blunt to this. Get on your feet to the beat, come on, rock to this. Best be ready, cause I rock steady on the daily. When I hit the stage, all the ladies go crazy. They love the way I talk, they love the way I walk, they love the way I walk on that ass till it drop. I make them hot, so at the end they give it up. I heat it up, beat it up to the last drop. Come on. ეხლა გავიაროთ დეტალურად. ანუ შუაში უნდა აშენოთ ერთი საცავი, ესე ვთქვათ. ანუ ერთი ბლოკი ცარიელი შიგნით, რომელშიც უნდა ჩაასხათ წყალი და უნდა ჩასვათ ზომბი რამენაირად. სავა ღამე უნდა გააკეთოთ და აუცილებლად უნდა დაარქვათ სახელი, ანუ name tag-ით უნდა დაარქვათ, რომ არ გაქრეს ჩვენი ზომბი. შემდეგ სამი ბლოკი უნდა გავიდეთ თითო მხარეს, სამ მხარეს. ხოლოდ მეოთხე მხარე დატოვეთ ცარიელი, მეოთხე მხარეს არ არის საჭირო და მან დადოთ საწოლები, სადაც უნდა ჩაუსვათ ვილიჯერები. უნდა ამოვაშენოთ ამ საწოლების გარშემო ყველაფერი, სიმონ, და ეგ არის და ეგ. და ზომბი უნდა დაანახოთ, ანუ შუშა უნდა გატეხოთ ერთი, ისე რომ ზომბი იქ ვერ გავიდეს და დალშე მიხედოს იმას. ეგ არის და ეგ დღევანდელი ეპიზოდისთვის, მეგობრებო. გამოიწერეთ არხი და ლაიქეთ ვიდეო და გნახავთ ძალიან ძალიან მალე. ჩაო.